Sahele tama misata, da zisata, da sulisat mendisat. Radkonda, tis erdgulda, tis madziebel cristians. Omasat madlis mieri, carbulis sibznega acnia. Is auzilbat samparos adequaturat hedos. Samparos adequatur hedoasi, igulismeba. Sakutari tavis hedoat, sakutari shesazleblobis, unarebis to unarobis, shouzleblobis, im diadimiznis. Ღწევის საქმეში, რაც ქრისტესაც დავიბადენით და რის გამოც მოგვეცა რწმენა, ასევე აქვს ადეკვატური აღქმა ამ სამყაროსი, თუ როგორი მაცდურია ეს სამყარო, როგორი საშიში არა ჩვენი ფიზიკური ყოფნა არ ყოფნის, არამედ სულიერი ყოფნა არ ყოფნის თვალსაზრისი. გვაქვს გამოცდილება საკუთარი თავის არა საიმედობისა, არამდგრადობისა. Როგორ გვიჭირს უფალს ვერდგულოთ მის სათნოებებში და შესაბამისად ბუნებრივია რომ გვაქვს შიში, ჯანსაღი შიში, რომელსაც ღვთისშიში ქვია, ღვთისშიში სხვადასხვა საფეხურები აქვს, სხვადასხვანაირად ავლენს ისთავს და ერთ-ერთი, ვთქვათ, სწორედ იმასთან კავშირშია, რასაც მოგახსენებთ, რომ გვაქვს საკუთარი თავის და სამყაროს ადეკვატური აღქმა მეტნაკლებად. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხიბლში არ ვიყოთ, ანუ მოხიბლული საკუთარი კეთილშობილებით და საკუთარი რელიგიურობით და საკუთარი ღვაწლით და საკუთარი ზნეობრიობით, ხედავდეთ საკუთარ თავს და სიმდაბლეთაც იწოდება საკუთარი თავის ადეკვატური აღქმა და გვეშინია, იმიტომ რომ არ ვენდობთ საკუთარ თავს, კიდევ ვიმეორებს საკუთარი თავისადმი უნდობლობა, როგორც ხშირად გვითქვას, ნიშნავს არა იმას, რომ როგორ გავიარო და ვთქვათ, რაღაცა როგორ ავიღო და როგორ დავდო და ჩემ პროფესიაში საქმე როგორ ვაკეთო, არამედ საკუთარი თავის უნდობლობაში იგულისხმება, სწორედ ღმერთთან მარადიული სიცოცხლის თვალსაზრისით საკუთარ თავის უნდობლობა, რომ არა მაქვს მე ის რესურსი, მე შემიძლია ნაბიჯი გადავდგა, მაქვს ეს მონიჭებული უნარები ღვთისაგან, მე შემიძლია რაღაც პროფესიულ საქმიანობას ვეწეოდა, მაგრამ აი სასუფეველი დავიმკვიდრო ჩემი ძალით, ამის უნარი მე არ მაქვს. Ამას ნიშნავს, რომ საკუთარ თავს არ ვენდობთ. შესაბამისად, ბერჯელ გაუტყუნები ვართ კიდევ ვართ საკუთარ თავს, ბერჯელ შეგშლია, შეცდომა დაგვიშვია და შესაბამისად შიში ბუნებრივია გვაქვს. მაგრამ აი დღევანდელ სახარებაშიც ვხედავთ, როგორ უფალი გვამხსნევებს, ნუგეშინია, გვეუბნება ნუგეშინია თქვენ ჩემ სულიერ შვილებს ამ შემთხვევაში, ან თუნდაც ჩემ სამწყსოს, არამედ მცირესა სამწყსოს. აქ ძალიან ესეთი შენიშვნა არის, ეს მცირე სამწყსო, რომელიც არამარტო ჩვენს რაოდენობრივ მახასიათებელს აღნიშნავს, რომ მართლაც ცოტანი ვართ ქრისტიანები, არამედ იმას, რომ ჩვენი სიმცირე სიშგვინ ერგავს, ცოტანი ვართ სამყაროში, ჩვენ სამშობლოში, ჩვენ საყვარელ საქართველოში ცოტანი ვართ. Სამყაროში მთლიანობათ ძალიან ცოტანი ვართ. ქრისტიანები ზოგადად გარკვეულწილად კი, თქვა, დღეს არის საუბარი იმაზე, რომ ქრისტიანები მრავლდებიან ძირითადად აღმოსავლეთის აფრიკის ქვეყნების ხარჯზე. მაგრამ ჩვენ ვიცით რა მცირე ხვედრითი წონა ამაშიც იგივე მართლმადიდებლების. Ну, ესეთია დღევანდელი სამყარო. Იყო დრო, როდესაც მართლმადიდებლების ხარჯზე მრავლდებოდა ქრისტიანობა. დღეს ასეთი პერიოდი დგას. Მაგრამ ჩვენ ახლა ჩვენ ქვეყანაზე თუ ვიტყვით, ჩვენ ხედავთ, რომ აქაც საკმაოდ მცირე სამწყსო ვართ. მაგრამ უფალი გეუბნება, ესე იგი არა მარტო რაოდენობრივით მაჩვენებლით, არამედ სამყაროს ხარისხობრივი მაჩვენებლებითაც მცირე ვართ ჩვენ და შესაბამისად ეს გარკვეულად გვდგუნავს, რომ ცოტანი ვართ და გეუბნება, რომ უგეშინიათ, ანუ უფალმა იცის, რომ მცირე ვართ. ანუ ჩვენი სიმცირე არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ რაღაცას არასწორად ვაკეთებთ. ჩვენი სიმცირე არის, ეს არის მოცემული რეალობა, ობიექტური სინამდვილე. Ну, ეგეთია სამყარო, სამყარო მოარყო ქრისტე და აი ამ ღვთის უარყოფელ სამყაროში ძალიან უცნაურად, აბსოლუტურად დაუმსახურებლად ჩვენ რატომღაც წმენა მოგვეცა და დიდება უფალს ამისათვის. განუგეშებს რითი, რომ ჩვენ ხო გეუბნება ნუგეშინია და მე რო გეუბნება, რომ სათნო იყო მამამან თქვენმან ზეცათამან მოცემა თქვენ და სასუფეველი. გვახსენებს, რომ ნუგეშინიათ. ღმერთი ხო თქვენი мама, სამყარო შემოქმედი ხო თქვენი мама, ნუგეშინია და სათნოა ღმერთისათვის. ანუ ღმერთის სურვილია, მოდი ესე ვთქვათ, ღმერთის კეთილინება, კეთილი სურვილია, რომ თქვენ სასუფეველი მოგცეთ. ანუ მარადილ სიცოცხლეში შეგიყვანოთ. აი ეს არის. რა თქმა უნდა, ეს ნუგეში უფლისაგან, რომელიც ახარებაში აღმოვიკითხე და ვკითხულობთ, ეს რა თქმა უნდა ჩვენთვის თუ ჩვენ გვწამს წმინდა წერილის ღვთივგამოცხადებისა და ღვთისმსულიერობისა, ბუნებრივია რომ ეს განუგეშოს და ბუნებრივი აქედან გამომდინარე პირველ რიგში რასაც ქრისტიანი აკეთებს, ყოველთვის აკეთებს, მადლიერებას გამოხატავს და მადლიერება ვლინდება იმაშიც, რომ გვაგზავნა, ეხლა მე რა გავაკეთო.
ეხლა მე რა გავაკეთო და რა თქმა უნდა შემდეგი დარიგება სწორედ კვლავ და კვლავ გვახსენებს ჩვენი საკეთებელი რა არის და ვკითხულობ სადაც არის საუნჯე თქვენი სადაც საუნჯე ანუ ჩემთვის ყველაზე ძვირფასი აი ჩემი ცხოვრების საზრისი ჩემი სიცოცხლე ჩემი იმედი ჩემი ბედნიერება ჩემი სიხარული ჩემი სანუყვარი რამ აი ყველაზე ძვირფასი საუნჯე სად არის და გეუბნება სადაც შენი საუნჯეა შენი გულიც იქ არის რა არის გული ხო გული არის ჩემი შინაგანი სამყარო ჩემი მარადიულობასთან თანაზიარი რითაც მე ხთვის ხატი და მსგავსი ვარ მარადიულობასთან თანაზიარი არსი ჩემი ონტოლოგიური საფუძველი ყველაფერი უნიშნელოვანეს ეს არის ჩემი შინაგანი სამყარო ანუ სხვანაირად გული და მეუბნება რომ სადაც შენი საუნჯია იქ შენი გულიც იქ არის ანუ სადაც შენი ძვირფასი რამ არის ყველა ძვირფასი შენც იქ ახარ იმიტომ რომ შენი გული სადაც არის შენც იქ ახარ ანუ თუ ჩემი საუნჯე არის სასუფეველი თუ ანუ ღმერთთან ყოფობა თუ ჩემი საუნჯე მარადიული სამეფოა ღვთისა ყოვლადწმინდა სამებისა ხო რისთვისაც მოვისწრაფით ყოველ წირვაზე რომელიც იწყება ესე კურთხეულს სამეფო ანუ მეუფება მამისა და ძისა და სულისწმინდისა აი თუ ჩემი საუნჯე და მე იმედი მაქვს აბა რატომ მოვდივართ ხო რატომ მოვედით ამ დილას რა გვინდოდა თქვათ ხო რატო ავდექით რატო დავიკლეთ ძილი თქვათ თბილი სახლი რა რატო გამორბივართ აქ ხო მე იმედი მაქვს რა იმედი მაქვს რომ ჩვენი საუნჯე ეს არის ჩვენი ბედნიერება ეს არის სასუფეველი და გვეუბნება გვანუგეშებს რომ შენი გულიც ანუ შენც იქ ახარ. ამიტომ ჩვენ უნდა დავაკვირდეთ ჩვენ თავს, რამდენად გვიყვარ. არა ზოგადად უბრალოდ რომ აი მე მიყვარს ღმერთი, მე მიყვარს სასუფეველი, არამედ საქმეში რამდენად ვლინდება, წირვისადმი სიყვარულში, ლოცვისადმი სიყვარულში და ასე შემდეგ. ამიტომ აი ეს არის. ანუ ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ, რომ ჩვენ უნდა გვიყვარდეს იქ სასუფეველი ღვთისა, გვიყვარდეს ღმერთთან ყოფნა. და ამავე დროს იმისათვის რომ ეს თუ გვაქვს ხო კარგი და თუ რაღაც დანაკლისია, ან თუ გვაქვს, მაგრამ შენარჩუნება გვჭირდება და რა თქმა უნდა გვაქვს არ არის რაღაც სტატიკური მოცემულობა. ხო, ხო ვიცით, რომ სულ მუდამ უნდა იზრდებოდეს ადამიანი სინანულს ამ ქვეყანაზე დასასრული არ აქვს და სინანული ეს ადგან პროცესია მეტამორფოზისა, ამიტომ არასოდეს არ არსებობს სამყაროში საფეხური, რომელზეც გაჩერება შეიძლებოდეს ითქვას, რომ აი მორჩა. არამედ სულ უნდა ვიზრდებოდეთ, ხო? და ამიტომ მუდამ საშრომი გვაქვს და აი როგორ გვახსენებს კიდევ უფალი იყვნეთ წელნი თქვენი მორტყმულ წელნი რას ნიშნავს ძველად აი როგორც ახლა დღეს სამღვდელოებასაც ვიაქ ძელი შესამოსლები ეცოთ ესე და საქმეში ხელი შემშლელია ამიტომ მონასტერშიც თქვათ როცა მონაზვნები რაღაც ფიზიკურად მუშაობენ კამრები უკეთიათ და კამარს შემოიჭერენ კარგად და ეს ანუ ჩოხა თუ კაბა აწეულია ზემოთ რომ ესე იგი ფეხებში არ დაებლანტოს მოკლედ ადამიანს და ამიტომ წელი მორტყმული წელი ნიშნავს კამარის შემოწირული და შესამოსელი აწეული ზემოთ. რომ სამუშაოში ხელი არ შეეშალო, სამუშაო იქნება ეს ღვაწლი, ბრძოლა, ყველაფერში უნდა იწიოს ესე ხო? აი ეს არის წელი მორტყმული ნიშნავს შრომისათვის, ბრძოლისათვის გამზადებულ ადამიანს ნიშნავს და გვეუბნება რომ მუდამ აი მუდმივის არის აქ, მუდმივი მდგომარეობა, იყვნენ წელნი თქვენი მორტყმულ, წელნი მუდამ აი ეს მდგომარეობაში უნდა იყო და მე რაგზელებს სანთელი თქვენი ანთებული სანთელში რა თქმა უნდა იგულისხმება თლიანად ჩვენი ცხოვრებაც, იგულისხმება თქვათ ჩვენი ლოცვითი მდგომარეობაც ღმერთთან კავშირიც და ჩვენი ცოცხალი რწმენაც, რომელიც ჩვენ გულში უნდა ენთოს. ანუ ცოცხალი რწმენით, ლოცვითი განწყობით, ღვთისმაძიებლობის მდგომარეობით უნდა ვიყოთ ბრძოლისა და შრომისათვის მუდმივად მზად, მუდმივად. შემდეგ აგზელებს და თქვენ ემსგავსენით კაცთამად, რომელიც მოელიეთ უფალსათვისა. ანუ ისეთი იგავური სახეა გახსოვთ ხო сахарებისა ყველაფერს არ ვამბობ მე იგავური სახეა მოულოდნელად როგორ ბრუნდება სახლის უფალი და ისეთი ადამიანი უნდა იყო რომელიც მუდამ მოელიეთ რომელი მოელიეთ უფალსათვისა მუდამ მოლოდინის მდგომარეობაში რათა რაჟამს მოვიდეს და ირეკოს მეხსეულად განუყოლეს მოვიდეს და ირეკოს იმ წავსვე გვახსენდება ეს ასოციაციას აჩენს ხო აპოკალიფსის ანუ წმინდა წერილის იმ მუხლისა სადაც უფალი ამბობს თვითონ ამბობს რომ ყოველი ადამიანის გულთან მდგავარ და ვრეკ ეგების ვიღაცა მისმინოს უფალი მუდამ ცდილობს ჩვენს გულში შემოღწევას ეს მისი ნებაა მას ნებავს ეს უბრალოდ ის გვიფრთხილდება ჩვენს თავისუფლებას უფრთხილდება და ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან გაფაქიზებული და ეს მუდმივი მზაობა
რომ ესე ჯერ გვინდოდეს სასოფლოში ყოფობა, რომ ჩვენი გული პოტენციურად მაინც იქ იყოს. მერე მუდმივად შრომისათა ბრძოლისათვის მზად ვიყოთ და ლოცვით მდგომარეობაში და ღვთისმაძიებელ მდგომარეობაში ვიყოთ სულ, მუდმივად მოლოდინის მდგომარეობაში ვიყოთ, რომ როგორც კი ოდნავ შეეხება, ვიგზნოთ და განვიცადოთ და კარები გავუღოთ. Anu, rasnișaus karebi gauqot. Misi neba aramarto ganvitsadot, aramet misi nebisaebr gadavdgat shemdegi nabeji, itoro chven mudam qirdeba shemdegi nabejis gadadgma, muda. Da ai berjel qopila, sheleba tkens gapt amis gamostileba, ne maqs amis gamostileba, bevri adameli mosula da mere agunishnavs, rom rogor ekheboda mis guls upali, magram ვერ აყვა ამ უფლის შეხებას და იმ პერიოდმა გაიარა. მერე კიდე მოვა შენთან. თუ კიდე არ აყვები ის პერიოდის გაივლის, ერთხელაც შეიძლება აღარ მოვიდეს. ამიტომ ძალიან მთხილად უნდა ვიყოთ, როცა გვიკაკუნებს გავუღოთ, მაგრამ ეს კაკუნი არის ძალიან ფაქიზი. და მერე აგძელებს, რომ ნეტარიყვნენ იგი მონანი, რომელთა მოვიდეს უფალი და პოვნეს იგი მღვიძარენი. აი ეს მღვიძარების და სიფხიზლის სათნოება, ნუ ეს არის უმნიშვნელოვანეს, იმიტომ რომ არ შეიძლება გვეძინოს ძილის დროსაც კი. აი მონასტრებში ხა გასაგებია ერის ცხოვრებაში ცოტა სხვანაირად არის, მაგრამ მონასტრებში ისია ტიპიკონი შედგენილი კარგ მონასტერში, რომ ბოლომდე ღრმა ძილი მონაზოს პრინციპში არასოდეს არ აქვს. ჩვენ საოცარ რაღაცებს ვაწყდებით, თორსა წმინდათა ცხოვრებას კითხულობთ, ნუ წესით არ ადამიანებ ეგრე ვერ უნდა იარსებოს, მაგრამ არსებობდნენ და ზოგი ძალიან დიდხანსაც ცოცხლობდა, 100 წელს გადაამეწებდა, ხო აი ესე. ამიტომ უნდა ვიცოდეთ, რომ როცა საუბარია მღვიძარებაზე, ეს არის სულიერი მღვიძარება პირველ რიგში, რომელსაც მოებმის ხორციელი მღვიძარებას და მთელი ფიზიოლოგიური ცვლილებაც კი, რომელიც უკავშირდება კვებას, ძილს, დასვენებას და ასე შემდეგ. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ დონეზე ის მაინც უნდა შევძლოთ, რომ ვისწავლოთ გონებრივ გულში მყოფობა, რომელიც არის მღვიძარების უმნიშვნელოვანესი ატრიბუტი, შეიძლება ასე თქვას. თუ გონებრივ გულში იესოსთან ერთად არ ვისწავლით ყოფნას, მაშინ მღვიძარება უბრალოდ გაუგებარი ხდება, რას ნიშნავს ეს. ის განაპირობებს მე ყველაფერს, უკვე ყველაფერს განაპირობებს ჩვენ ცხოვრებაში, რომ ვიყოთ ფხიზლა და უფლის შეხება ვიგზნოთ. და აი აქ შემდეგ არის ძალიან უცნაური რამ, რომელზეც ადრეს მე რა თქმა უნდა მისაუბრია თქვენთან, ახლა კიდევ ერთხელ გვახსენდა წმინდა წერილი. ესე იგი, თუ ჩვენ ამგვარად ვიქნებით, რომ მზათა ვართ ჩვენი ბედნიერების ადგილი ღმერთთან ყოფობა, ამიტომ ღვაწლისათვის და შრომისათვის მზათა ვარ და მუდმივ სანთელიანთებული, ანუ მუდმივ ღვთისმაძიებლობის და ლოცვით მდგომარეობაში ვართ მუდამ უფლის მოლოდინის მდგომარეობაში ასევე, და როცა ის იმდანაც მოლოდინის როგორც კი დარეკავს, ეგრევე გაუღებს და მღვიძარე დავხვდებით, თუ აი ესე ვიქნებით, მე ვკითხულობთ უცებ უცნაურ რაღაცას, ჭეშმარიტად გეტყვი თქვენ, აი თუ ესე დავხვდებით ღმერთს, რამე თუ მოირტყნეს და დასხნეს იგინი, აქ უკვე თავის თავზე, ანუ რომ მოვა, წელზე შემოირტყავს ისევ ამ ქამარს, თვითონ უკვე უფალი, დასხავს თავის მოწაფეებს, წარმოუდგეს, ანუ მივა მათთან ესე და მსახურებდეს მას, ანუ უფალი მოემსახურება ადამიანებს. ჩვენ ეს რა თქმა უნდა ვიცით პირდაპირი გაგებითაც, მთლიანად უფალი ჩვენ მოემსახურება, როცა ადამიანად მოვიდა, პირდაპირი გაგებით გვახსოვს ფეხებს რობანს მოწაფეებს და აი აქ კიდევ ერთხელ ამბობს ლუკა მახარებელთან, ეს არის მე-12 თავი, რომ გვემსახურება. საერთოდ უნდა ვიცოდეთ, რომ ღმერთმა მარადიულად მიიღო და შეინარჩუნა და შეინარჩუნებს ადამიანურ ბუნებას მხოლოდ ჩვენთვის. თვითონ ღმერთს ადამიანური ბუნება, რომელიც მას მარადიულად აქვს, ჰიპოსტასურად, ანუ პიროვნულად შეერთებული, მას არ ჭირდება. ეს ამას აკეთებს ჩვენთვის, რომ მარადისობაშიც მუდმივი კავშირი გქონდეს ჩვენთვის და ჩვენთვის იგი გახდეს მზე, რომელთანაც მუდმივი კავშირი გვექნება. და სანამ ის მდგომარეობა დამყარდება, უკვე სახარება გვასწავლის, რომ უფალი აქვე გვემსახურება. და ჩვენ ძალიან კარგად ალბათ იმედი მაქვს, რომ ეს გამოცდილებაც გვაქვს, ხანდახან გაგვიკვირვებია კიდევაც, რომ უფალი ისეთ წვრილმანებზეც კი ზრუნავს ჩვენ ცხოვრებაში, რომელთაც თავისთავად მარადიული ღირებულება არ აქვს და ჩვენ გაოცებული ვართ ხოლმე უფალი როგორ ჩვენს გულის წადილს როგორ აღასრულებს ხოლმე. გესმით, ის რა თქმა უნდა მხოლოდ იმ გულის წადილს, რომელიც ჩვენთვის მავნებელი არ არის, ჩვენი მარადიული სიცოცხლისათვის ხელის შემშლელი არ არის. ანუ ეს მდგომარეობა არსებობს, ანუ უფალი გვემსახურება ჩვენ და ხანდახან შეიძლება ითქვას ჩვენ ნებას აღასრულებს, კიდევ ვიმეორებ, თუ ის შეიძლება მას მარადიული ღირებულება არ ქონდეს, მაგრამ თუ ის წინააღმდეგი არ არის საღვთო განგებულებისა, რომელიც შემცხონებას უკავშირდება.
ასე რომ აი კიდევ ერთხელ ჩანს უფლის განსაცვიფრებელი სიმდაბლე და ბოლოს ეს ამთავრებს ვამთავრებთ დღევანდელ სახარებას და თქვენც იყვენით გამზადებულ ეს კიდევ ერთხელ გამართლებელი სიტყვა ქრისტეს სიტყვებია ეს აი მოგვიყვა როგორ მოხდება ეს ყველაფერი და რა დიდებულებით სრულდება რომ უფალი აქეთ გვემსახურება ხო იმდანად გამოხატავს ჩვენ და მის სიყვარულს და ზრუნველობას და უცებ და თქვენცა იყვენით გამზადებულ მეტყველო ეს იდეალი დახატულია და ამ იდეალის მერე კიდევ გვესმის ღვთის სიტყვები და თქვენცა იყავით გამზადებულ რამე თუ ჟამსა რომელსა არ აღგონებდეთ ზე კაცის ამოვიდეს აი ეს ლეღვის ის გახსოვთ ხო ლეღვის ისტორია ლეღვს ოჭკუა ქონო და ლეღვს ეგონებოდა რომ ჯერ ჩემი ناقოფის გამოღების დრო არ არის მაგრამ აღმოჩნდა რომ ასე მარტივად არ არის თუ გონიერება გაქვს ناقოფი ყოველთვის უნდა კონდეს ანუ ჩვენ უნდა ყოველთვის კონდეს ناقოფი ყოველთვის და აი როცა ადამიანს აქვს ეს მდგომარეობა რომ რამე თუ რომელსა ჟამსა არ აღგონებდეთ აი ცნობილი აი ათონელს უთხრათ ყოფილმა სატანისტმა ეშმაკის ყველაზე დიდი გამოგონება ის ინსტრუმენტი ძლიერი ინსტრუმენტი რა არის რომ ადამიანს ყველა ადამიანს გონია რომ ჯერ მისი დრო არ დამდგარა უფალთან შეხვედრის და გასვლის და ეს გონების მიერი ლოცვა და ანუ ის სიქასტური პრაქტიკა და ინტენსიური ზიარებითი ცხოვრება მეტნაკლებად გვეხმარება და ღმერთს მუდამ ფიქრი და გარდაცვალებაზე მუდამ ფიქრი გვეხმარება რომ აი ამ დემონური მდგომარეობიდან გამოვიდეთ რო გვაქვს ილუზია რომ ჯერ ბევრი დრო მაქვს არაფერი დრო ჩვენ არა გვაქვს არაფერი დრო არა გვაქვს უბრალოდ ეხლა მე დღეს ცოცხალი იმიტომ ვარ რომ ღმერთმა მოწყალება მოიღო და მოვსულიყავი რომ და აქ მოვედ თორემ შეიძლება ხვალე გუშინ ვერ ყოფილიყავი ცოცხალი ყოველთვის არსებობს მიზეზი იმისა სამართლებრივი მიზეზი მინდა გითხრათ იმისა რომ ჩვენ გარდავიცვალოთ იმიტომ რომ ადამიანი და ცოდვი დაცემული ადამიანი თავის ცხოვრების წესით ყოველთვის ღირსია გარდაცვალების. თუ ჩვენი ეტალონი არის იესო ქრისტე, ჩვენი ცხოვრების წესი იმ ეტალონთან შედარებით, იმ სრულყოფილებასთან შედარებით, იმდენად დაბალია და იმდენად დეგრადირებულები ვართ, რომ სამართლებრივი ნორმები თუ მოგვიდგებიან, ჩვენ ყოველწამ სიკვდილის ღირსი ვართ. ამიტომ მე რო აგვდგავარ, ეს არის უბრალოდ უფლის მოწყალება, რომ ერთ დღე, ყოველ შემთხვევაში დღე არ ვიცი, დღის ბოლომდე როგორ ვიქნები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს დილა მომცა სინანულისათვის, აგრემ სახურებისათვის, ზიარებისათვის, ჩემი საქმის აღსასრულებლად რაც მევალება. თორემ დრო არ აგვაქვს სინამდვილეში. საერთოდ არ აგვაქვს დრო. არც ერთი წამი არ აგვაქვს. ყოველი წამი ღვთის მოწყალებით გვეძლევა და გვეუბნება და ამიტომ თუ ადამიანს ესეთი მდგომარეობა აქვს რომ მანიც ის დრო არ აქვს და ყოველ წამს უფალი შეიძლება მოვიდეს, მოულოდნელი არ იქნება ჩემი უფალთან შეხვედრა. ამიტომ მეუბნება იყავით გამზადებული, როცა ყველა ძალიან არ გეგონება, მაშინ მოვა. და უნდა მეგონოს რომ აი ახლა მოვა, ახლა მოვა, ახლა მოვა. ეს არის მდგომარეობა, ნორმალური მდგომარეობა, მეტნაკლებად ნორმალური ქრისტიანის. შეგვეციოს უფალი და ფოქსის სიბზნეს და ამ სიბზნის განხორციელების შესაბამისი ძალაცა და მადლიც თავისი კაცმოყარებით ამინ მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა ამინ